პირდაპირეთ ეს მუშაობას იწყებს მეცხრე ახი საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს ხის 12-ზე მე თამთესანიკიძე გაგაცნობთ. ბიძინა ივანიშვილი მიხელ სააკაშვილს მიმართავს ქართული ოცნების ლიდერი საქართველოს პრეზიდენტს დებატებში იწვევს. ივანიშვილი მზად არის ეს დებატები ნებისმიერ დროსა და ნებისმიერ გარემოში გამართოს. იმ შემთხვევაში თუ სააკაშვილი შეთავაზებას არ მიიღებს, კოალიციის ლიდერი მართველი გუნდის ნებისმიერ წევრთან საუბარზეც იქნება თანახმა. ეს განცხადება ივანიშვილმა რამდენიმე წუთის წინ ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გააკეთა. დღესვე ივანიშვილმა გამოსვლისას მაჟორიტარობის კიდევ ორი კანდიდატი წარადგინა და ორი კანდიდატის შეცვლაზე ისაუბრა. ჩვენი კორესპონდენტი მალხა შკადუა დაესწრო ქართული ოცნების ლიდერის გამოსვლას და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვრთება. მალხაზ უფრო კონკრეტულად რომ გაგვაცნო ივანიშვილის განცხადებები. იმ განცხადებების შესახებ რომ ბიძინა ივანიშვილს ააკაშვილს პირდაპირ ეთერში სატელევიზიო დებატში წევებს მან რამდენიმე წუთის წინ გააკეთა კოალიციის ოფისში, მან განაცხადა რომ მზად არის მიხელ სააკაშვილთან დებატი გამართოს ნებისმიერ სიტუაციაში ტელევიზიაში ნებისმიერ საერთოს. ამასთანავე განმარტა რომ თუ მიხელ სააკაშვილი უარს სიტყვის მასთან დებატების გამართვაზე, ბიძინა ივანიშვილი მზად არის რომ მართველი გუნდის რომელიმე წარმომადგენელს, რომელიც არგუმენტირებულად გაუმართავს მას დებატებს, მასთან ერთად ეთერში და გარკვეულწილად გაცვალოს აზრები და დაუმტკიცოს თქვა მისი პოლიტიკური პლატფორმის სისწორე. რა შეეხება თავად კითხვის წარმომავლობას, ეს აზრი და ეს მოსაზრება ივანიშვილმა მასზე გააცხადა, რაც ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დაუსვა კითხვა იმასთან დაკავშირებით, ის მზად არის თუ არა ის ტელეხიდები, რომელიც დაგეგმილი აქვს კოალიცია ქართულ ოცნებას პრიარხის პირდაპირ ეთერში გამართოს, არა ჩვენს ეთერში, არამედ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, როგორც ამ ჟურნალისტმა განაცხადა საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტი და არის მას ეთერი დაუთმოს და უკვე შემდგომ გამართოს გარკვეული დისკუსია ბიძინა ივანიშვილთან. მის საპასუხოდ თქვა სწორედ ბიძინა ივანიშვილმა, რომ ის მზად არის მიხელ სააკაშვილთან ერთად დაждდეს ეთერში და გამართოს დებატები. გარკვეულწილად შეიძლება თქვა, რომ ჟურნალისტებში ამან არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია, იმიტომ რომ იმდენადამდენადას ამ ცნობას არავინ არელოდა. ამასთან ერთად ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ ბრიფინგზე საკმაოდ დაუთმო ნინო ბურჯანაძესთან შეხვედრის თუმცა დეტალები არ გაახმაურა. მან აღნიშნა, რომ დინო ბურჯანაძესთან შეხვედრა არ გადაწყვიტა მხოლოდ იმიტომ, რომ დინო ბურჯანაძემ უარი განაცხადა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე და ამგვარად ოპოზიციის წევრების გაყოფაზე. აღნიშნა კიდევ ერთხელ, რომ დინო ბურჯანაძემ ეს გადაწყვეტება სახელმწიფოებრივია და თქვა, მოიწონა მისი ეს გადაწყვეტება. რაც შეეხება სახალხო კრებასთან თანამშრომლობის შემდგომ დეტალებს და თქვა, განვითარება მეცხრე ახლის შეკითხვაზე ივანიშვილმა განაცხადა, რომ ამას დრო აჩვენებს და შესაბამისად ჯერ პროგნოზირებას ვერ გააკეთებს. თუმცა თქვა, რომ ნინო ბურჯანაძეს და მას გარკვეულ პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებით აქვს ერთნაირი შეხედულება, რამაც განაპირობა თქვა მათი თანამშრომლობის დაწყება. და იქვე აღნიშნა, ნინო ბურჯანაძეს უნდა ვკითხოთ ამ საკითხის დეტალებზე, ერთი მინისტრო გააკეთა მხოლოდ, რომ ნინო ბურჯანაძემ აფხაზეთთან დაკავშირებით შოკის მომგველი ინფორმაცია მიაწოდა. ჩვენ ეს განმავლობაში ვეცდები ეს ინფორმაცია ნინო ბურჯანაძისგან გავიღოთ და უკვე შემდგომ აყურებ შევთავაზოთ. თავარი საათი რითაც დაიწყო ბიძინა ივანიშვილის ბრიფინგი, ეს გახდათ კანდიდატები, როგორც გაირკვა ქართულმა ოცნებამ განახორციელა ორი ცვლილება. ერთი ეხება თეთრი წყაროში კოალიციის მაჟორიტარ კანდიდატს მამუკა აბულაძეს, ის შეცვალა შუბა ხაჭაპურიძემ, ადვოკატმა, რომელსაც საზოგადოება უფრო მეტი ცნობს როგორც უფლებადამცველს და სხვადასხვა გახმაურებულ საქმეში მომუშავე ადვოკატს. და ასევე მეორე ცვლილება განხორციელდა ნინო წმინდის თებუ ბამბათერჯოლის მაგარ დეპუტატთან და კანდიდატთან დაკავშირებით. ომარ ნიშნიანიძე გახლავთ კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და ის მან შეცვალა გოგსაძე. ამავდროულად ბიძინა ივანიშვილმა დღეს ჟურნალისტებს კიდევ ორი მაჟორიტარობის კანდიდატი წარუდგინა. ცაგერში ის იქნება მამუკა ჩაჩხიანი, ხოლო ახალქალაქში ნორი კარაპეტიანი. ნორი კარაპეტიანზე გარკვეული კითხვები დაესვა იმასთან დაკავშირებით, რომ ის გახდათ საზოგადოებრივი მოძრაობა ჯავახის წევრი. კითხვა თუ რამდენად იცნობს ჯავახის საქმიანობას. მან აღნიშნა, რომ გარკვეული ინფორმაცია აქვს ამ ორგანიზაციის შესახებ. რაც შეეხება თავად ნორი კარაპეტიანის მოსაზრებას, ეს გაახმოვანა ბიძინა ივანიშვილმა და თქვა, რომ თუ თავის დროზე ჯავახის ჰქონდა გარკვეულწილად შეიძლება თქოს არასახელმწიფოებრივი მიმართულება და დამოკიდებულება რაღაც საქმეებთან დაკავშირებით, დღეს ეს საკითხები უკვე ეს მიმართულება უკვე არ აქვს ნორი კარაპეტიანს და შესაბამისად მისი ადგილი ბიძინა ივანიშვილმა კოალიცია ქართულ ოცნებაში მიუჩინა და იქვე აღნიშნა
ახალქალაქი ერთ-ერთი ურთულესი რაიონია, სადაც ეთნიკურად დასახლებული სომხების რაიონში ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში აღწევს წარმატებას არჩევნებში არასამართლიანი გზით. ბიძინა ივანოვის ბრიფინგს მყისეულად მოყვა მაია ფანჯიკიძის ბრიფინგი, რომელიც გამოუმაურა საარჩევნო დეკლარაციას, რომელიც თავიზოზე ინიცირებული იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და შემდგომ მას დაემატა 17 პუნქტი უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, თუმცა მეცხრე ახალი ინფორმაციით თავიდანვე ამ დეკლარაციის ინიცირება იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების იდეა და უკვე შემდგომ ნაციონალური მოძრაობა შეიძლება ითქვას, რომ აიცა იდეა და საზოგადოებას შესთავაზა როგორც მისი თქვათ იდეა. ფანჯიკიძემ გასაგებია, რომ ქართულ აუცილებლობა მიიღო გადაწყვეტილებაში როდეს ამ საარჩევნო დეკლარაციას იმ დათვალისწინებით, რომ გარკვეულ წელს საზოგადოებრივი მოთხოვნა დეკლარაციისთვის ქართული აუცილებლობის ხელმოწერის ნამდვილად არსებობს, თუმცა იქვე აღნიშნა, რომ თუ ხელისუფლება გააკეთებს ისე იმავე გონიძიების მიმართავს, როგორც ჩაატარა თქვა დიდგორში, ასევე ბეშუმში, შესაძლოა ქართულმა აუცილებლობამ ამ გადაწყვეტილებას გადახედოს. და ბოლო კითხვა, რაზეც მოუწია მაია ფანჯიკიძის პასუხის გაცემა, ეს ცესკოს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ნებლო კოალიცია ქართულ აუცილებლობას არ მიეცემა, არ მიენიჭება ნომერი 7, როგორც ბიულეტენში აღნიშნული ციფრი. ეს მისთვის მოულოდნელობა აღმოჩნდა, იმდენად რამდენადაც გაიგო ინფორმაცია ჟურნალისტისგან, თავად ეს ინფორმაცია რამდენიმე წინ გავრცელდა. მაია ფანჯიკიძემ განაცხადა, რომ 7-დანზე არ არის მიმული ასე კოალიცია ქართული აუცილებლობის გამარჯობა და ციფრი 57-დან 57-დან კი გამარჯვებს კოალიცია, თუმცა იქვე ხაზი გაუსვა, რომ ის დაწერება, რომ ქართულ აუცილებლობას 7-იანი არ მიენიჭა საარჩევნო ბლოკა, საარჩევნო ნომრა, უკვე მოეთხოვებს იმაზე, რომ ცესკომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო და ეს არ იყო დამოკიდებელი ამ გადაწყვეტილების მიღებაში, თუმცა იქვე განმარტა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ცესკოსთან კიდევ ერთხელ მოვაპარაკებები და დააზუსტებენ ამ ინფორმაციას. ეს გახდათ ის ბოლო ცნობა, რომლის მიწოდებაც მე შემიძლია. ხის თავარ გამოშვებებში ჩვენ ასევე შემოგთავაზებთ ნინო ბურჯანაძის კომენტარს იმ თემასთან დაკავშირებით, თუ რა უთხრა მან ბიძინა ივანიშვილს და უკვე შემდგომ კიდევ ცესკოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების დაბალებში. თამთა, მადლობთ მალხაზ. ეს იყო მალხაზ ჭკადუა, რომელიც ქართული აუცილებლობის ლიდერის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართულ აუცილებლობა შესაძლოა საარჩევნო ნომერი 7 არ მიანიჭონ, მიზეზი ის გარემოებაა, რომ ადრე ეს ციფრი კონსერვატორებზე იყო გაფორმებული. იმის მიუხედავად, რომ პარტია ქართულ აუცილებლობაში შედის, 7-იანის ბლოკისთვის მიკუთვნება მაინც პრობლემა ხდება. კოალიციის ლიდერი ზვია ძიძიგური ამ წუთებში ცესკოში იმყოფება, იქ მივიდა სოზარ სუბარიც. ქართული აუცილებლობის ლიდერები პრობლემის გარკვევას უშუალოდ საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელობასთან ცდილობენ. მოიაზრებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ნინო ბურჯანაძეს მაღალ თანამდებობაზე? ეს კითხვა ქართული აუცილებლობის ლიდერს რუსთავის აქციის დასრულების შემდეგ დაუსვეს. კოალიციის ლიდერის განმარტებით კონკრეტულად ამ თემაზე საუბარი ბურჯანაძესთან შეხვედრის დროს არ ყოფილა, თუმცა იქვე დასწინა, რომ პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარის ხელისუფლებაში მუშაობის კარგი გამოცდილება აქვს. ეს იყო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა, სადაც არსებულ მდგომარეობაზე შეხედულებები შევაფასეს, განაცხადა ქართული აუცილებლობის ლიდერმა. სა ისეთი შეხვედრა იყო მეგობრული და მე გავაკეთებ კიდევ ერთ მინიშნებას ამ შეხვედრიდან. ამ შეხვედრის გარეშეც განცხადებიდან გამომდინარე, როდესაც ბანიეღო გადაწყვეტილება, თქვენ კარგად გასწორთ, რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, რომ არ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას, მანამ ჩვენ სოსო ჯაჭვიანი და ლუკა გურდანიძე მისი პარტიიდან ძალიან საინტერესები რომელები მაჟორიტარულად დავასახელეთ. ეს იყო კარგი მაგალითი თანამშრომლობისა, ეს იყო კარგი მაგალითი იმისა, რომ ვინ როგორ ფიქრობს ქვეყანასა და მის პერსპექტივას. და მე ფიქრობ, რომ ისაბაძი მაგალითი, ისაბაძი ქცევა ჩაიდინა გალბატონმა ნინო. რუსთავის აქციაზე ბიძინა ივანიშვილმა 1 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ქართული აუცილებლობის ლიდერმა საჯარო მოხელეებს მოუწოდა საარჩევნო პროცესის გაყალბებაში მონაწილეობა არ მიიღონ. ივანიშვილმა ხაზი გაუსვა, რომ სამსახურის დაკარგვის შიში ამ შემთხვევაში გამამართლებელი მიზეზი არ არის, რადგან თითოეულ ხმა საარჩევნების დღეს გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. საზოგადოების გამორთულად ფუნქციონირებს. მიმართავ ყველას, ვისაც თავის სამსახურში ჩატრევას უპირებს ხელისუფლება. არ მიიღოთ არჩევნების გაყალბებაში არანაირი მონაწილეობა, რადგან ეს დანაშაულია, კარგად იცოდეთ. ყველა უბანზე, ყველა სოფელში, ყველა ქალაქში უნდა შევაჩეროთ გამყალბებები და არ ჩავადენინოთ ეს დანაშაული. ამ ბრძოლაში ჩვენი მთავარი იარაღია სიმართლე.
Tina Khidasheli uzqeba choris komissias kidev ertkhel mimartavs Sagarejos rayonis majoritarobis kandidati ambobs rom Yormughalos incidentze komissias reagireba am dromde ar moukhtenia. 17 agustos momkhdari shemtkhovis samsakhveli masala dges kartuli otsnebis ertertma liderma jurnalistebs tavadachvena. Khidashelis mtkitsebit incidentshi sakrebolose da gamgebli sakhloblebi monatsgleobnen. Soret isini daeskhden tavs pseudo infotskhris gadamgheb jgups, romelis realuri infotskhris jgupi egonat. Sagarejos majoritarobis kandidati ambobs rom jgubis monatsglebi am dromde არ დაუკავებიათ და ეს მასში როდესაც მისი შტაბის ორ წევრს სასამართლომ ორი დღის წინ 15 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. მადლობა. მე მინდა რომ საჯაროდ მივმართო ბატონ ბოგერიას უწყებათა შორის კომისიას, რომ დაუყოვნებლივ სასწრაფოდ გამოიკვლიონ ეს ფაქტი, რომ არ არიან დაკავებული იორმუღალოს გამგებლის პროფესორის საკრებულოს წევრის ვაჟიშვილი და გამგებლის დიშვილები, რომლებიც მოგვივარდნენ, რომლებიც ცდილობდნენ შეხვედრის ჩაშლას და რაც მთავარია და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, რომლებიც ფიზიკურად გაუსწორდნენ ფსევდო ინფოცხრის წარმომადგენლებს, ვინაიდან ეგონათ, რომ ის იყო ინფოცხრის ჟურნალისტი. როგორ მიმდინარეობს პოლიტიკური პარტიების წინასაარჩევნო კამპანია? საარჩევნო სიტუაციის გასაცნობად საქართველოს შეუთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია ჩამოვიდა. ასამბლეის ახლადარჩეული პრეზიდენტი რიკარდო მილიორი უკვე შეხვდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. ცესკონანტის სტუმარმა საარჩევნო სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიაში გადაინაცვლა. საუბრის თემა ამომრჩეველთა ის მონაცემებია, რომლებიც მამუკა კაციტაძის კომისიამ პროგრამა კარდაკარის შემდეგ გამოაქვეყნა. თბილისში ჩამოსულ დელეგაციაში ასევე შედიან ეუთო საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი და გენერალური მდივანი. ვიზიტის დროს იგეგმება შეხვედრები პრეზიდენტთან, პოლიტიკური პარტიების წევრებთან, დიპლომატებთან და არასამთავრობო სექტორთან. პრეზიდენტის გამოსვლა და ახალი დაპირებები ბახმაროში. მიხელ სააკაშვილმა ბახმაროში ახლა დაშენებული სასტუმრო დაათვალიერა. შენობაში 22 ნომერია განთავსებული და ის თანამედროვე დიზაინით არის აშენებული. პრეზიდენტის დაპირებით ბახმაროში მომავალ წლამდე კიდევ 3 სასტუმრო უნდა გაიხსნას. გარდა ამისა, დაგეგმილი არის ინფრასტრუქტურის განსავითარებლად რამდენიმე კონკრეტული პროექტიც. პრეზიდენტის განმარტებით ასევე იგეგმება ქვაფენილიანი მოედნის მოწყობა, ყველა სახლი ასფალტიანი გზის დაგება და კინოთეატრის აშენება. ყველა სახთა უნდა დავუყოთ გზები. ყველა სახთა უნდა მივიდეთ აჩვეულებრივი ასფალტზე. და მაშინ მან ჩვეულებრივი მართლა ძალიან მაღალი დონის პროექტი გამო. და ზამთარზეც მუშაობთ ეს როგორ დაყენებული ვარ. ბახმარო მაინც იყო ყოველთვის უფრო ადგილობრივი მნიშვნელობის კურორტი. ეხა ეს უნდა გახდეს საერთო ეროვნული და საერთაშორისო მნიშვნელობის კურორტი. ეს არის ამოცანა. მომავალ წელს უნდა ამატოს 3 სასტუმრო, ესე იგი 4 სასტუმრო გაჩნდება დიდი. ყველგან და მილიც ასფალტიან გზით უნდა დავამატოთ მოედანის საჯარო შეკების ბავშვების საუზი და შესაბამისად პატარ-პატარა რაღაცაა. რატომ არიგებენ ბახმაროში საჯარო მოხელეები მართველი პარტიის საარჩევნო მაისურებსა და ქუდებს? გაზეთ გურია ნიუსის ვებგვერდი შესაბამის ვიდეო კადრებსა და მასალას ავრცელებს. ამ პროცესში მედია საშუალების მტკიცებით გურიის გუბერნატორის მოადგილე ლელა თავართქილაძე და ჩოხატაურის გამგებელი ლელა იმედაშვილი მონაწილეობენ. ამავე ვებგვერდზე ნაჩვენებია კადრები, თუ როგორ არის დაწესებული გაძლიერებული კონტროლი ბახმაროს შესასვლელში სამართალდამცველების მხრიდან. გურია ნიუსის კორესპონდენტი თავაჩეს რო ფაქტს, როდესაც ავადმყოფ შვილიშვილთან მიმავალ მოქალაქე მანქანა მხოლოდ იმიტომ ჩამოართვეს, რომ კოალიციის აქტივისტებს ქართული ოცნების გაზეთი გამოართვა. წევრები არიან, მაგრამ საქართველოს რატო არ უშვებთ? მაგას პასუხი ორი საათია ვეკითხებ რატო? ესენი ხო საქართველოს მოქალაქეები არიან, რატო არ უშვებთ? დააბრუნე დამკას საბუთი და მიდი სახლში რა. შვილი შვილი უყავს, ცუდას წიანი, ჯერ უყავს. გარი დავაშავეთ რამე გასვან ავარია გავაკეთე და რამე გავაკეთე. ისელი გასის ის მანქანაზე ამევედი საბუთი, ა საბუთი მომაბრუნები. მოგეცით, მა დამიბრუნეთ რა, მივდივარ უკავაც. აი ხუდია ყოლები ხუდე მალაბე ვიდიო. მოსახლეობის გამოკითხვა ცაგერში, კითხვაში, რომლითაც სოციოლოგიური გამოკითხვა ტარდება, რამდენიმე კითხვა შესული, მათ შორის გაზიან სასმელებზე, ოჯახის შემოსავალსა და აგრეთვე პოლიტიკურ პარტიებსაც. უფრო კონკრეტულად ადგილობრივებს ეკითხებიან, რომელ პოლიტიკურ პარტიასა და მაჟორიტარობის კანდიდატს მისცემდნენ ხმას. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატ სერგო ხაბულიანს თუ ქართული ოცნების წარმომადგენელ მამუკა ჩაჩხიანს. ამავე კითხვაში შესული არის ასევე შემდეგი შეკითხვა: რომ არ ყოფილიყო ქართული ოცნება, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? მოსახლეობის ინფორმაციით კითხავს მხოლოდ ერთი ქალი ატარებს, რომელიც ადგილობრივებთან ამბობს, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტის დაკვეთას ასრულებს. მარკ
მარკეტინგული მონეცების აღების აღება მიმდინარე. ხო და ხარ საერთოდ შეკითხობს როგორც მე ვიცი და რომ ვისაძლევთ ხმას. რაღაცა შედის მაგრამ არის ასეთი მაგრამ ხა პასუხიც როგორც გვაძლევენ მის მეხედვით. და რომელი ორგანიზაციას ქართული თუ უცხოური და როგორია ზუსტი დასახელება? არის სამთავრობო ორგანიზაცია არის და ზუსტი დასახელება საზოგადოებრივი აზრის კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტი. ძირითადად იყო შეკითხები დაუშვათ რომელ პარტიას აძლევ ხმას დეპუტატები მკითხა რომელ დეპუტატს აძლევ ხმას დასაქმებული თუ ხართ შემოსავალი რამდენია და ასე რაღაც. ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ხანძარი დედოფლის წყაროში ცეცხლის კერა ტყესთან ახლოს გაჩნდა. თუმცა ხანძრის კერამდე მისვლა გზის არარსებობის გამო მეხანძრეებმა მხოლოდ ფეხით მოახერხეს. თუმცა ისინი ადგილზე დილამდე იყვნენ, რადგან წყლის ჭავსაც ვერ იყენებდნენ. რამდენიმე წუთში უკვე ხანძრის ახალი კერა დაფიქსირდა ამჯერად ქარსაფარში შირაქის ტერიტორიაზე. ადგილზე სულ ორი სახანძრო ბრიგადა მუშაობდა. ამ დროისთვის უკვე ხანძარი ლოკალიზებულია. წინა საარჩევნო შეხვედრები გრძელდება ქართული ოცნების დედოფლის წყაროს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატე ამჯერად ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა. როგორც ამ შეხვედრაზე გაირკვა, დასაქმება მოუწესრიგებელი გზები და სასმელი წყალი ის ძირითადი პრობლემებია, რომელიც სოფელ გამარჯვების მოსახლეობას უკვე წლებია აწუხებს. ალექსანდრე თამაზაშვილი ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამაზე ესაუბრა და გამარჯვების შემთხვევაში ყველა სოციალური პრობლემის მოგვარებას დაპირდა. ბევრი ადამიანი არ მოვიდა, იმიტომ რომ დაშინებულია ხალხი და შანტაჟებული ეშინიათ ნაციონალებისაგან, როგორც სამსახურის დაკარგვისა ეშინიათ, როგორც დახმარება აქვს დახმარების მოხსნისა ეშინიათ. და ეს იძულებით ჩუმად სახლებში არიან და კი არიან მომხრეები ქართული ოცნებისა და ის მოგვრა ვერ გამოდიან სახლიდან გარეთ. ის ხალხი მის ვერ მოახერხა და გუშინ რომ დადიოდნენ და აშინებდნენ, ხო? ნუ ხალხთან არ ვფენი ოთახებში, ჩვენ წარმოვიდგენთ პროგრამას და აუცილებლად მოვისათ ფრიან დედოფლის. ადამიანი არ დაჩება დედოფლის ხაროში, რომელთანაც არ მიმოვიდა ჩვენი პროგრამა არ იქნება წარდგენილი. დარწმუნებული ვარ, რომ 1 ოქტომბერს დედოფლის ხარო იზეიმებს საქართველოს გამარჯვებას და ეს უკვე ქართული ოცნების გამარჯვება იქნება. წინა საარჩევნო შეხვედრა გამართა ფოთში ბიძინა ივანიშვილის კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატმა ეკა ბესელი ადგილობრივებს შეხვდა და მათი პრობლემებით დაინტერესდა. წარადგინეს საკუთარი კოალიციის საარჩევნო პროგრამა. საკუთრების ხელხობა, უწყლობა, დაგვიანებული გაზეფიკაცია, უმუშევრობა, ეს ის პრობლემებია, რომლებზეც ქალაქის ცენტრალურ უბანში შეკრებილი ადამიანები საუბრობდნენ. ფოთელებს არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, პორტი აღარ არის ფოთის, პალიასტომზე მეთევზეები ვერ შედიან, მეზღვაურები მუშევრად არჩენილები, საკუთრება ხელყოფილი აჯარიმებენ და ძალიან ბევრი უკანონო სახდელი ადევთ მათ. ინფრასტრუქტურა მოშლილია, რამდენი გაწვიმდება, იმდენი ტბები დგება სახლებში. ხალხის ასე ვთქვათ განწყობა არის ძალიან ამაღლებული. ხალხი ელოდება ცვლილებებს. ამ გადაწყვეტილებას ცვლილებების შესახებ 1 ოქტომბერს დააფიქსირებენ და განაჩენს გამოუტანენ ახალისოფლებას. იფიქრე ახლებურად იყავის სოციალისტი ასახქვია ფორუმს, რომელიც დღეს წაღვაში დასასვენებელ კომპლექს კეჩხობში გაიმართა. ეს ფორუმი კუნძულ ლოტოიაზე ტრაგიკულად დაღუპულ თამთა ლიპარტელიანს ეძღვნება. ის ქუთაისში ახალგაზრდა სპეციალისტების ფორუმის საერთაშორისო მდივანი იყო. ამავე შეხვედრაზე მივიდნენ პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენლებიც. მათ საკუთარი კოალიციის საარჩევნო პროგრამები წარადგინეს და ერთმანეთთან დებატები გამართეს. ახალგაზრდა სოციალისტებმა მოწყეს დებატები, სადაც სამ პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია დაჯდა დებატების მანძილზე და განიხილეს მათი საარჩევნო პროგრამა. მე ვფიქრობ, საკმაოდ კარგად დავანახე ჩვენ ქართული ოცნების ახალგაზრდებმა ეს ჩვენი მიმართულებები, ჩვენი პრიორიტეტები და მე ვფიქრობ, საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა იყო. მე თვითონაც თავისი შეხვედრების სიმცირეს გამოცდის ზოგადად ქართული საზოგადოება. Solidarobis akcija Espanetchi kartuli osnobis mkhardasajrad Barcelonashi mshvidobiani demonstratsia moeqo akcija kartolma egil emigrantebma gamartes da formit mat koalitsiisadmis sakutari mkhardajara gamokhates.
მე ვარ რიგითი ემიგრანტი, რომელიც აპროტესტებს იმ რეფორმებს, იმ სიტუაციას, რა სიტუაცია შექმნა ხელისუფლებამ არჩევნებში, ემიგრანტების არჩევნებში მონაწილეობისათვის. ვაპროტესტებ იმას, რომ დღევანდელი ხელისუფლება მაქსიმალურად გზავნავს, რომ არ მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. რა საჭიროა ამდენი დამადასტურებელი საბუთები, როცა ეს ყველაფერი წინ არჩევნებში ძალიან გაადვილებული იყო. პირადად ჩემი დიდი თხოვნა იქნება, ჩემთან ერთად მთელი აკაური ქართველობისა, რომ როგორმე ამენაირად გაადვილდეს სიტუაციები და გაადვილდეს არ იყოს ასეთი გარტულებული პროცესი, რომ ჩვენ თითოეულმა ქართველმა ვიგრძნოთ ქართველა თავი აქ უცხოეთში და დავაფიქსიროთ არჩევნებში ჩვენი დიდი არჩევანი. ვინდა რატომ დააწესა ქობულეთში წყლის დამატებითი გადასახადი სოფელ მუხაესტაჩი, ვინმე თემურ მენაღარიშვილი და იზი ჯინჭარაძე წყალკანალის თანამშრომლების სახელი დადიან და ადგილობრივებს დამატებით სამლარს ახდევინებენ. თუმცა აიპი ქობულეთის სოფლის წყლის დირექტორი აცხადებს, რომ არც ერთი ადამიანი ოფიციალურად წყალკანალის თანამშრომელი არ არის და მოსახლეობა წყლის გადასახადისგან გათავისუფლებულია. პრობლემით საინფორმაციო სააგენტო ინფო 9 დაინტერესდა, თუმცა სოფელში გადამღები ჯგუფის გამოჩენის შემდეგ თემურ მენაღარიშვილი სოფლიო ასამბლეის, რომელმა ჟურნალისტებს შესაბამის ინფორმაცია მიეწოდა, სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა. მუქარის ფაქტს უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბი, შტაბის წევრების საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე არასამთავრობო სექტორს მუქარის ფაქტზე რეაგირებისკენ მოუწოდებენ. არა ბატონო, არა. არ გკრიფავ არაფერს, ქალბატონო, არა, რა შეკრიფავ რა, სამანი. როგორ მოსახლეობა ლაპარაკობს? არა, რომელი წაიდა შეკითხა, მივეცი ახლა 10 კაც პენსია. აი ეს ადამიანი ამბობს, რომ თქვენისგან აიღებს. რომელი? 300-ზეს კითხე თუ აქ გადახდილი ოდესმე. როგორ თქვენ არიღებთ? არა ბატონო, არა. არა, არაფერს არ მიიღე, რას ვიღებ მე? ბევრია ჩემს ხელიდან გამოართვა ფული. მე როცა უთხარო არ არის გადასახადი და არ უნდა გადაიხადო, არა გადასახადია, პასუხი იყო მისი, რომ არის გადასახადი და ამ გადასახადით ის ხელფას უხდის წყალკანალის ერთ-ერთ თანამშრომელს, ჩვენ მიუმართეთ გამგებელს, არის თუ არა წყალზე ოფიციალური გადასახადი, რაზედაც მან უპასუხა, რომ ოფიციალური გადასახადი არ არსებობს, მაგრამ კითხავს თუ რატო ხდება მოსახლეობის დაბეგრვა 3 ლარით და რატო იღებს ის მოსახლეობა ვისგან ამ სამლარს, ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. პოლიტიკური დევნის ახალი ფაქტი სოფელ ზემოხებში ჯამალ ქარცივაძის ოჯახ სოციალური დახმარება მხოლოდ იმიტომ მოუხსნეს, რომ მისი ოჯახი ოპოზიციას უჭერს მხარს. ჯამალ ქათამაძე ქართულ ოცნებაში არის გაწევრიანებული, ოჯახის დიასახლისი ნანული ქათამაძე კი ამ დროისთვის ავად არის და მას ძვირადღირებული ოპერაცია სჭირდება. ოჯახი ამ დროისთვის 70 ლარიანი პენსიის იმედად ღარჩება. ოჯახის ყველა წევრი დაუსაქმებელია. თავად დიასახლისი ამბობს, რომ სოციალური დახმარება მათ უკანონოდ მხოლოდ პოლიტიკური შეხედულების გამო მოეხსნათ. ფაქტები არის, რომ ვინმე შეაშნესავე ხსენტომანენსა პოზიციური განწყობის რომ იყო ეს არის სიმართლე, რომ ამიტომ მოხსნეს ის სოციალური დახმარება. ამიტომ არც მქონდა პოლუსი. გავიმხელა ოპერაცია გამიკეთდა და უცვალოფ და უცოდვილოფ შვილო, რომ უპოლუსოთ მე სავატყოფოში დღეს რა მიждდებოდა და აფერი არა, ჩემთვის არ არის სავატყოფოში და მე ამ წუთში რომ ყველა წუთში ავატყოფო მომაწუხებს. სოციალურ დახმარებას ითხოვს შუახევის რაიონის სოფელ ზემოხევში მცხოვრები შურა შარაშიძე, სოციალურად აუცილებელია და მძიმე პირობებში ცხოვრობს. ტერიტორია, სადაც მისი სახლი მდებარეობს და სადაც ის უნდა შეზღუდულ ქალიშვილთან ერთად იმყოფება, ზვავს აშის ზონაშია. ამ დროისთვის უკვე შარაშიძე მიმართა ადგილობრივ ხელისუფლებას დასახმარებლად, თუმცა როგორც თავად შურა შარაშიძე აცხადებს, საკრებულოს თავმჯდომარემ მას სატელეფონო საუბრისას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და გეოლოგებს მასთან მისვლის საშუალებაც კი არ მისცა. სოციალური დახმარება გაქოდა, ის კი ყოფაო. სოციალური დახმარება ქვეებს დაამაგრებს 54 მანეთი ორი სულის. საბჭოს თავმჯდომარემ საკრებულოს. ბევრის ქარცივაძემ. და რა ორად თქვა? და გამთიშა და კარგიაო, ჰახიაო. ჰახია ისიც არ უთქმია ქართული ლაპარაკი წაიცს. რა მუსტაღია შენ მაქმარმო მიგატოვა ახალ. ეს არის ახალი 12-ზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბები დაუბრუნდით. სეული და ტოკიო ისევ ვერ თანხმდებიან იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის ტერიტორიული დავამწვავდება სადავო კუნძულ ტაკეშიმაზე. სამხრეთ კორეელებმა მონუმენტი აღმართეს, რომელზეც კუნძულის სახელი ამოტვიფრული. ცერემონიალს 200-მდე კორეელი უნდა დასწრებოდა, თუმცა ამინდის გაუარესების გამო გემმა მგზავრების კუნძულამდე მიყვანა ვერ მოახერხა. ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომი მიმდინარეობს. იაპონიამ სამხრეთ კორეიდან საკუთარი ელჩიც კი გაიყვანა. 1994 წლიდან სადაო კონძულზე სამხრეთ კორეული მცირე საზღვაო სამხედრო შენაერთია დისლოცირებული. გემის ბილეთი შევიძინე ცერემონიალზე დასასწრებად სამწუხაროდ ამინდის გაუარესების გამო კონძულამდე ვერ მივედით. კვლავ დაბრუნდებით და კონძულის მიწაზე ფეხს დავდგავთ.
Masshtaburi saprotesto mitingebi Brusselshi belgielebis sasamartlo sistemis reformirebas itkhoven. Protesti randomime dghis in daiqo, rodesats bavshobis mqvelobashi braldebuli sakutar tsoltan ertad vadaze adre gaatavisufles. Sakmegeba 1996 წლის gakhmaurebul sazarel shemtkhovas. Mashin maniak mamqrelma dutrom 6 bavshe gaupatiura 4 ki mokva. Belgiis justitsiis saministrostan mashtaburi saprotesto aktsia imarteba demonstrantebis sasamartlo sistemis reformas moitkhoven. Aktsiis organizatori 1996 წელს მოკვლული ერთ-ერთი ბავშვის мама. Ეს მსვლელობა მართლმსაჯულების სისტემის რეფორმის მოთხოვნით იმართება. უნდა მოხდეს არსებული იურიდიული ტექსტების გადაწერა. მოვითხოვთ სასამართლომ მოპასუხესა და დაზარალებულს გასაჩივრების თანაბარი შესაძლებლობა მისცეს. მნიშვნელოვანია, რომ მსგავს შემთხვევაში სასამართლომ მსხვერპლის ოჯახის წევრების აზრიც გაითვალისწინოს. Საპროტესტო ტალღა 31 ივლისს სასამართლოს გადაწყვეტილებას მოყვა. მოსამართლე მკვლელის მეუღლეს მიშელ მარტინის სასჯელი გაუნახევრა. იგი შესაძლოა პირობითად გაათავისუფლონ. მიშელ მარტინი მეუღლესთან ერთად 1996 წელს დააგავეს. თანამზრახველობისთვის მას 30 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი. დღესდღეობით სასამართლო გადაწყვეტილების მიღების პროცესი დამოუკიდებელია. ფიქრობ დაზარალებულებიც უნდა მონაწილეობდნენ გამოკითხვაში, ეკუთვნით თუ არა დამნაშავეებს ნაადრევი გათავისუფლება. ამბავი, რომელმაც მთელი ბელგია შეძრა 1996 წელს მოხდა. ცნობილმა მკვლელმა დუტრომ 6 არასრულწლოვანი გაიტაცა და გააუპატიურა. მან ორი ბავშვი მოკლა, ხოლო ორი სარდაფში გამოკეტა, სადაც ისინი შიმშილისგან დაიხოცნენ. ბრიუსელის აქციაში დაღუპული ბავშვების ახლობლებსა და ოჯახის წევრებს სოლიდარობის მიზნით სხვა მშობლებიც შეუერთდნენ. აქ დღეს შვილებთან ერთად მოვედი, რადგანაც დაუშვებლად მიმაჩნია ბავშვების მკვლელის სასჯელის ვადის შემცირება. დამნაშავეები კანონით არ უნდა სარგებლობდნენ. ბელგიაში ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეიცვალოს. პროკურორებმა სასამართლოს გადაწყვეტილება უკვე გაასაჩივრეს. სააპელაციო სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილებას 28 აგვისტოს მიიღებს. ჩინეთში ბრიტანელი ბიზნესმენის მკვლელობაში ეჭვმიდან სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს ბრალდებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ბოჰილაის მეუღლე ცნობილი ადვოკატი გუ ჰილაია. წინასწარი ინფორმაციით მკვლელობის მოტივი ფინანსური ინტერესი იყო. საქმეში ასევე ფიგურირებს მეორე ეჭვმიტანელი, რომელიც მოკვლული ბრიტანელის ბიზნეს პარტნიორია. პროკურატურის ინფორმაციით ბიზნესმენი მოწამლეს ცხედარი კი ქალაქ ჩინცინის სასტუმროში 2011 წლის ნოემბერში იპოვეს, თუმცა სისხლის სამართლის საქმე რამდენიმე თვეში აპრილში აღიძრა. She and her house aide had poisoned Haywood სანჟის დედაშვილის სიტყვით გამოსვით კმაყოფილი არის. ჯულიან ასანჟის დედა საკუთარ შვილს სიმტკიცისკენ მოუწოდებს. კრისტინი ასანჟი მას განცხადება ავსტრალიაში საკუთარ სახლში მას შემდეგ გააკეთა, რაც გუშინ ჯულიან ასანჟემ პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების შემდეგ პრესკონფერენცია ლონდონში ეკვადორის საელჩოს აივნიდან გამართა. ასანჟემ სიტყვით გამოსვლის დროს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ სიმართლის მხარეს დადგომისკენ მოუწოდა. საელჩოს აივანი დაპატიმრების საფრთხის თავიდან ასაცილებლად შეირჩა. იმ შემთხვევაში თუ ვიკილიქსის დამფუძნებელი საელჩოდან ერთ ნაბიჯსაც კი გადადგა და მას ბრიტანეთის პოლიცია დააკავებდა. ჯულიანი სწორი არჩევანი გააკეთა, როდესაც საზოგადოებას სიტყვით მიმართა. სამმა ქვეყანამ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, შვედეთმა და დიდმა ბრიტანეთმა არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, რითაც ქვეყნის უზენაესი კანონი დაარღვია. მოვუწოდებ ასანჟის გააგრძელოს თავისუფლების, სიმართლისა და ადამიანის უფლებებისათვის ბრძოლა. მსოფლიო საზოგადოების უმეტესი ნაწილი მის გვერდითა. ამერიკაში წინასაარჩევნო კამპანია ერთი დღით შეწყდა. პრეზიდენტი ობამა ოჯახთან ერთად თეთრი სახლის ახლოს ეკლესიაში საკვირაო ლოცვას დაესწრო. ჯეიმს მედისონიდან მოყოლებული ამერიკის თითქმის ყველა პრეზიდენტი ამ ეკლესიას სტუმრობს. ლოცვას ესწრებოდა მით რომნიც, თუმცა ის სხვა ეკლესიაში მივიდა. იემენის დედაქალაქ სანას ქუჩებში ათასობით დემონსტრანტი უკეთესი მომავლის მოთხოვნით გამოვიდა. მომიტინგეები იემენში არაბული გაზაფხულის სოლიდარობას უცხადებენ. საპროტესტო აქციის მონაწილეებს იმედი აქვთ, რომ არჩევნებში ყოფილ პრეზიდენტ ალი აბდულა სალეჰსა და მის ნათესავებს აღარ ეხელავენ. სალეჰი თებერვალში თანამშრომლობის საბჭოს შუამდგომლობით გადადგა. ახალი პრეზიდენტი მანსურ ჰადი რეფორმების განხორციელებას აპირებს. იემენელები მას სამხედრო რეფორმის განხორციელებისკენაც მოუწოდებენ. რამდენიმე დღის წინ სალეჰის მომხრე შეერაღებული პირები შინაგან საქმეთა სამინისტროში შეიჭრნენ და ჯარისკაცები მძევლად აიყვანეს. დაპირისპირებას მაშინ 13 ჯარისკაცი ემსხვერპლა.
შეკრება რევოლუციის მიმართ სოლიდარობას განუხატავს მთავარი მოთხოვნა რევოლუციის დროინდელი მოთხოვნების განხორციელება. ვიმედოვნებთ, რომ შემდგომი არჩევნები სალეჰის, მისი ვაჟისა და ნათესავების გარეშე ჩატარდება. რევოლუციის დროს დაღუპული ადამიანების ხსოვნა გვავალდებულებს რევოლუციის მოთხოვნების შევასრულოთ. დავსაჯოთ მათი მკვლელები და დავიცვათ მათი ნათესავები. პაკისტანში ყურანის შეურაცხყოფის გამო 11 წლის გოგონა არის დაკავებული ბავშვის დაუნის სინდრომით არის დაავადებული და შესაძლოა ის მკრეხელობაში დაადანაშაულოს, რაც პაკისტანში სიკვდილით დასჯას ან სამუდამო პატიმრობას ითვალისწინებს. არასრულწლოვანი ისლამაბადის ქუჩაში ნაგვის ურნით შენიშნეს, რომელშიც საჭმის ნარჩენებთან ერთად ყურანის ფურცლები ეღარა. ამ ფაქტმა მუსლიმანების აღშფოთება გამოიწვია. ისინი მალე ქრისტიანული უბნების გადაწვეთ დაიმუქრნენ. პოლიცია იძულებული გახდა უსაფრთხოების მიზნით ბავშვი და მისი მშობლები დაცვის ქვეშ აიყვანათ და პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანათ. წყალდიდობა ჩრდილოეთ კორეაში გადაუღებელი წვიმების გამო განადგურებულია 240 სახლი, 2000 ჰექტარი სავარგული კი მთლიანად დაიტბორა. სტიქიამ სულ ქვეყნის 30 რეგიონი დააზარალა, მათ შორის დედაქალაქიც. ქვეყნის უმეტეს ნაწილში ნალექების რაოდენობა უკვე 100 მმ-ს აჭარბებს. დედაქალაქში მდინარის დონე მათ საგრძნობლად მოიმატა. სტიქიის ზონიდან უკვე გაიყვანეს 700 ადამიანი. ივნის-ივლისში ტაიფუნმა და ძლიერმა წვიმებმა 170 ადამიანი იმსხვერპლა. 400 ადამიანი კი ამ დრომდე უგზო-უკვლოდ დაკარგულად მიიჩნევა. უჩვეულო აქცია ავსტრალიაში აღალდა სანაპიროზე სმოკინგებში გამოწყობილი ცილინდრიანი მამაკაცების საზოგადოებრივი ტუალეტების გახსნას ითხოვენ. აქციის 12 მონაწილე იმიტირებული სველი წერტილით გამოხატავს პროტესტს. თემით ფოტოგრაფებიც დაინტერესდნენ და გადაწყვიტეს, რომ შექმნილ სიტუაციას შესაბამისი გამოფენა მოუწყონ. ინგლისის ერთ-ერთ ფერმას უცნაური ბინადარი ჰყავს, პრიმროუზი, ნაადრევად დაბადებული ჩოჩორია. მიუხედავად განუვითარებელი კიდურებისა, ის უკვე დასეირნობს კიდეც და რძეს მიირთმევს. ვეტერინარებმა პრიმროუზს მყიფე კიდურები ვარდისფერი სახოლებით გაუმაგრეს. ამერიკელმა კინორეჟისორმა ტონი სკოტმა თავი მოიკლა ის ლოს-ანჟელესში ხიდიდან შუაღამისას გადმოხტა. ტონი სკოტმა კინომოყვარულებს თავი დაამახსოვრა ისეთი ფილმებით, როგორიცაა ჩუბინი და პოლიციელი ბევერლი-ჰილზიდან. ტონი ასევე ცნობილი რეჟისორის რიდლი სკოტის უმცროსი ძმა იყო. ახალი 12 ამი დასრულებულია, მე დროები დაგემშვიდობები. დღის ახალი ამბები და თქვენი ცოტა 15 წელი.